მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხს მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება წრიული ტარო. ასეთ თემაზე. მოდით ნახოთ, რა მოდის თქვენს ბედის ხაზზე. რა არის დაწერილი სცენარი უკვე? რისი შეცვლა შეგიძლიათ და რისი არ შეგიძლიათ? რა უნდა შეცვალოთ და რა არ უნდა შეცვალოთ? ვნახოთ აბა, საინტერესოა ხო? თქვენთვის გაიშლება წრიული ტარო, ძალიან საინტერესო ტაროა, მინდა გითხრათ და ეს ტარო ჩვენ გვაჩვენებს თუ ბედის ხაზზე რა მოდის. აი ესე. რაც შეეხება შენს ჯვარს, რომელიც მიკეთია, ზოგს მოსწონს, რომ მიკეთია ჯვარი, ზოგს არ მოსწონს და დამცინის, რომ რატომ მიკეთია ჯვარი, როცა ტაროს ვკიდებ ხელს და ასე შემდეგ. ჩემო კარგო, სწორედ ტაროს რო ვკიდებ ხელს, იმიტომ მიკეთია ჯვარი. ტაროსთან რომ არ მქონდეს საქმე, ჯვარს არ გავიკეთებდი. ნახეთ, რამდენი დამცავი მაქვს: სანთელი, ბიზონის ძვალი, ჯვარი, ლაბრადორიტის ბეჭედი ქვა, აი აქ კიდე ტყავის სამაჯური, კიდევ ჯვარი მაჯაზე. აი ასე. დიახაც, უნდა დავიცვა ჩემი თავი, იმიტომ რომ ტარო იზიდავს ძალიან დიდი ოდენობით, თუ როგორ გითხრათ, დიდი დოზით ენერგიებს, სხვადასხვა ენერგიებს. ეს შეიძლება იყოს კარგი ენერგიები, მაგრამ ამ კარგი ენერგიებთან ერთად არის ცუდი ენერგიებიც. და მე რომ დაცული ვიყო, ამიტომ აუცილებელია ჯვარიც და სხვადასხვა თილისმები და სხვადასხვა რაღაც ესეთი ქვები და საშუალებები. აგრეთვე ლოცვები და სანთელი ხო? სანთელი არის უნიკალური დამცავი საშუალება, რომელიც ადამიანებს იცავს ნეგატიური ძალებისაგან. ხო, ესე იგი, ვსაუბრობთ რაზე? ვსაუბრობთ თქვენს ბედის ხაზზე დაწერილ მოვლენებზე. რა მოდის თქვენკენ? რა უნდა გაითვალისწინოთ? რისი შეცვლა შეგიძლიათ, რისი არ შეგიძლიათ და ასე შემდეგ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ეს მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. ჩაიფიქრეთ, რაც გინდათ. თქვენი ყურადღება საითაც მიდის, იქით მიდის თქვენი ენერგიაც. ეს ხო გახსოვთ? წარმოიდგინეთ ახლა რამ ხელა ენერგია მოდის აქეთკენ და მე ახლა არ უნდა ვიყო დაცული, რა თქმა უნდა ვიყო დაცული. და პირჯვარსაც გადავიწერ. აი ესე. დავიწყოთ. თქვენ როგორ ჩანხართ, თქვენ როგორ გხედავთ წრიული ტარო? ნახოთ. ერთი არკანი, მეორე და მესამე. როგორ ყარები ხართ სამყაროს, რაკაც აქაც კი ამოხვედით, ნახეთ როგორ სამყაროს საყვარელი შვილი ხართ თქვენ. მიამიტი, გულუბრყვილო, სუფთა სულის ადამიანი, კეთილი, სიკეთით სავსე გულით. თქვენ უყვარხართ სამყაროს. როცა დაცემულ ხართ, ფეხზე წამოუყენები ხართ. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ გამოიყენოთ ეს ბოროტად. თითოეული შეცდომა თქვენ უნდა გამოიყენოთ შემდეგ სწორი ნაბიჯების გადადგმისთვის. თითოეული შეცდომა, თითოეული განსაცდელი, ეს უნდა იყოს თქვენი გამოსწორების. შემდეგი არკანი. ეხლა ჩანხართ აი ასეთნაირად, ნახეთ, თავს გრძნობთ რაღაცნაირად. აი თითქოს გამოუვალი სიტუაცია, თითქოს რაღაცა შეშინებული, დამფრთხალი, როგორ მოვიქცე, არ ვიცი, საკუთარ თავს ეუბნებით. ნუ თუ გამოვალ ამ ჭიხიდან, გამოვალ ამ მდგომარეობიდან, დავაღწევ თავს. შეხედეთ, ნახეთ, აი ესე ჩანს ეს ადამიანი. მაგრამ აქვე გაითვალისწინეთ, რომ
სამყაროდან რა სამყაროს მიმართ რატომ ხარ ზურგშექცეული? ღვთის ტაძარი, ეკლესია. რატომ ხარ ზურგით შექცეული? რატომ არ გახსენდებათ ღვთის ტაძარში შესვლა და სანთლის დანთება ჩემოკარგებო? რატომ გავიწყდებათ? მერე გიკვირთ, რომ ბედი არ გწყალობთ, მერე გიკვირთ, რომ ბედმა ზურგი შეგაქციათ. თქვენ თუ არ გახსოვთ სამყაროს ეხსომებით, როგორც ვიქცევით ჩვენ, ისე გვექცევა სამყაროც. გამოვასხივებთ სიყვარულს, სამყაროც სიყვარულით დაგვიდგება. გამოვასხივებთ აგრესიას, სამყაროც აგრესიით დაგვიდგება. გამოგვიგზავნის ავადმყოფობას და სნეულებას. მესამე არკანი, აქ ჩანხართ, ესე იგი, ეს არის გამოწვევა, ნახეთ, სამყაროდან გამოწვევა, რასაც ითხოვს თქვენგან სამყარო, თქვენგან საქციელს. ეს არის, ესე იგი, თქვენ მარტო ჩანხართ, აი აქ მინდა გითხრათ, რომ მარტო ხართ, ესე იგი, პირადი საკითხები, ნახეთ, დარჩი ხართ თქვენ. დაარდობთ თქვენს პირად საკითხებს, თქვენს რომანტიულ საკითხებს. შესაბამისად, პარტნიორთან დაკავშირებული საკითხები. ფინანსურად შენი ვრათ ხართ, მაგრამ აი პარტნიორის თემა, აბა, რა გითხრათ, ვერ არის ისე სახარბიელოდ, თქო რომ გაგიხარებთ გულს. და ესე იგი, ამასთან დაკავშირებით არის ესეთი რაღაცა, რომ ნუ ნერვიულობთ, ყველაფერი კარგად იქნება. ნუ ნერვიულობთ, ეს არ არის სანერვიულო. აბა ვნახოთ, ეხლა სათითაოდ აი ამ სამ არკანზე ჩამოვყვეთ. პირველი, აი თქვენ რო ესე გიყურებთ და რო უყარხართ სამყაროს, აბა ვნახოთ აქ როგორ ხედავთ. ნახეთ, ახლა აქ ესეთი სიტუაცია ჩანს მომავლიდან, იმიტომ რომ მარჯვნივარი გადახრილი ეს ბედის ხაზზე. მომავლიდან მოდის, ცოტა არ იყოს უსიამოვნება. შეიძლება ეს უსიამოვნება იყოს დაკავშირებული სამსახურთან ან ჯანმრთელობასთან. აი გაჩვენებთ ახლავე, თუ ვიგონებდე. აი აი ნახეთ, ეს არის გადახრილი. ნუ მე ესე ვხედავ ჩემ და მანდ არ ვიცი ახლა როგორ ჩანს. მარჯვნიდან მოდის, ანუ მომავლიდან, ბედის ხაზზე არის ეს. ან ქირურგიული ოპერაცია გჭირდებათ, ან რაღაცა საკითხში მარცხი. ყოველ შემთხვევაში ესე წერია თქვენს ბედის ხაზზე. ამისი შეცვლა შეგიძლიათ. ვარიანტები არის უამრავი. როცა იცით, რომ აი ესე უნდა მოხდეს, ხო, უკვე თქვენ სხვანაირად მოიქცევით. თქვენ მომავლიდან ჩანს ღელვა, ნერვიულობა, ჯანმრთელობის პრობლემა, შეიძლება სამსახურის პრობლემა, ნუ რაღაცა პრობლემა. ეს უკვე თქვენ უკეთესად გეცოდინებათ. ეხლა ეს უცბად არ დაიწყება, შეიძლება დაწყებულიც არის უკვე. უკვე გეცოდინება თქვენ, აი რაში ხართ სუსტად? ჯანმრთელობის სფეროში, სამსახურში, კარიერულად, ფინანსურად, ოჯახში, შეყვარებულთან, თუ სად? და აი ამის მიხედვით, აი ამ სფეროში, ამ კონკრეტულ სფეროში შეცვლით მიდგომებს. აი დაუშვათ ჯანმრთელობის თემა თუ არის. მიაქცევთ ჯანმრთელობას ყურადღებას, მიხვალთ ექიმთან, დაგინიშნავენ მკურნალობას დროულად. მოგესმით? ტარო ჩვენ ასე გვეხმარება. წინასწარ ვიგებთ რა როგორ. რითია ცუდი? უკვე გეცოდინებათ, რომ ბედის ხაზზე ესე წერია, მაგრამ თქვენ თქვენი ვარიანტებით შეცვლით აი ამ მიმართულებას. ისე რომ აი ნახეთ, აი ეს უნდა შეიცვალოს თქვენი მიდგომით. ეხლავე უნდა, დღეიდანვე უნდა დაიწყოთ ამაზე ფიქრი. როგორ შეცვალოთ, როგორ ჩაანაცვლოთ აი ეს რაღაცა დაწერილი, ბედის ხაზზე დაწერილი აი ეს რაღაცა საკითხი. ეს ამბავი, ეს ინფორმაცია, რომელიც მოდის და გიახლოვდება თქვენ მომავლიდან. მე ეს არ ვიცი, ერთ კვირაში მოახლოვდება თუ ერთ თვეში,
მაგრამ მომავლიდან მოდის. Არც ისე ახლოს არ არის, იმიტომ რომ მაქსიმალურად გადაწეულია, აი ესე, მაქსიმალურად გადაწეულია. Ეხლა ეს უნდა წამოვიდეს, აი ასე, ხო? Ამას ხო სჭირდება დრო. Ასე რომ აქ არის. Თქვენ გაქვთ დრო, რომ შესაბამისი ვარიანტები ჩართოთ და ასე ვთქვათ, მოემზადოთ მეტი პოზიტივით, მეტი რწმენით, მეტი სიყვარულით, მეტი ენერგეტიკით და მეტი სიფრთხილით. Ეს რაც შეეხება ამას. Შემდეგ გადავიდეთ ახლა ამ საკითხზე. Თქვენ აქ ჩანხართ აი ესე. ხო, ხმლებში, ხმლებია ირგვლივ შემოჯარული. ხმლები ახლა რა არის ტაროში, ახლა ვიაგეხსნით, ეს არის სიტუაცია. გონება, აზროვნება, რომ აი ვერ კარნახობთ აზროვნებ, ვერ კარნახობთ ფიქრი, ინტუიციას ვერ კარნახობს, რომ როგორ უნდა მოიქცე, როგორ გამოხვიდე ამ სიტუაციიდან. მაგრამ გამოუვალი სიტუაცია არსებობს, არ არსებობს შემოკარგებო გამოუვალი სიტუაცია, სანამ ცოცხლები ვართ. თქვენი მოქმედებით, თქვენი ჭკვიანური ნაბიჯების გადადგმით გამოხვალთ ყველანაირი სიტუაციიდან. Და კიდევ და კიდევ გიმეორებთ, გაიხსენეთ სამყაროს უზენაესი ძალების არსებობა, ღმერთი და ნუ რაც გინდათ ის დაარქვით თქვენ. თუ თქვათ გეთაკილება და გცხვენიათ ღმერთის დარქმევა და უფალის ხსენება, მაშინ სამყაროთ თქვით. უზენაესი ძალები, ენერგიები, გესმით? ეს მთლიანად ჩვენ ვართ ენერგიებში. ის წუხილი, ის სიხარული, ის ნაბიჯების გადადგმა, ეს ლაპარაკი, ეს ყველაფერი არის ენერგიები. და ამ ენერგიებს ჩვენ ვიღებთ სამყაროდან, აბა საიდან ვიღებთ ჩვენ ამას? ენერგეტიკული არხების საშუალებით. ამიტომ გეუბნებით, რომ დადექით სამყაროსთან ახლოს, ან მედიტაციებით, ან ლოცვით, ან ესაუბრეთ, აი ესე, როცა განმარტოვდებით, ესაუბრეთ. ესაუბრეთ თქვენი ენით. ჩემო მფარველო ანგელოზებო, ჩემო ზეციურო მფარველო ძალებო, აი რაც ხართ, რა თუ გინდა, რაც რა ვიცი, რაც გინდათ ის დაარქვით, თუ გინდა დაარქვით мама, თუ გინდა დაარქვით დედა, ნუ რაც გინდათ დაარქვით ის თქვენი სიტყვები და ესაუბრეთ. თქვენ ნახავთ როგორი დახმარება წამოვა სამყაროდან. უბრალოდ სამყაროს დაანახეთ, რომ თქვენ ის გახსოვთ. სხვა არაფერი არ არის საჭირო თქვენთვის. და მერე ნახავთ როგორი მადლი და როგორი დახმარება წამოვა თქვენზე. ზურგით ნუხართ სამყაროსთან, ნუხართ ღვთის ტაძარი, რომელიც თქვენ ზურგს უკან არის მივიწყებულია თქვენგან. და კიდე რაც შეეხება სანთლის დანთებას, სანთელი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა. სანთლის ალი, მით უმეტეს როცა ეკლესიურია ეს სანთელი, შესანიშნავად ანადგურებს და წვავს ნეგატიურ ენერგიებს. გინდა ბინაში, გინდა ბიოველს ასუფთავებს გადასარევად. გვიცავს შურიანი თვალისგან, ჯადოსგან, უარყოფითი ენერგიებისგან, ავადმყოფობისგან, ვისაც აწუხებს გული, ვისაც აწუხებს ფარისები, ჯირკვალი. აი ესე დაიდგით წინ, ოღონდ არასოდეს არ დატოვოთ სანთელი მარტო და არ გახვიდეთ ოთახიდან. მაინც ცეცხლია, რა იცით. სანამ არ ჩაიწვება ბოლომდე, მანამდე იჯექით ესე. ცეცხლის ალი, ასე ვთქვათ, იხვევს აი იმ უარყოფით ენერგიებს, რაც არის ჩვენს ბიოველში. უარყოფითი ენერგიები, როგორც ნათელმხილველები ამბობენ, არის სერი, რუხი ფერის. საერთოდ ბიოველი უნდა იყოს ძალიან ისე კამკამა ფერების, ცისარტყელას ფერების უნდა იყოს. თუ რომელიმე ფერს აქვს შერეული, აი ესეთი რუხი, ჭუჭყისფერი, მაშინ ესე იგი აი ეს ენერგეტიკული არხი არის დაზიანებული ან დაბინძურებული. ყველა ენერგეტიკული არხი, სულ 7 ძირითადი ენერგეტიკული არხია, რომ იცოდეთ. 7 ძირითადი ენერგეტიკული არხი, საიდანაც ვიღებთ ჩვენ კოსმიურ ენერგიებს. თუ რომელიმე ენერგეტიკული არხი გამოვა წყობიდან, ის ადგილი არის, იწყებს დაავადებას. ის ადგილი ზარალდება, იმიტომ რომ მასში ვეღარ ხდება შეღწევა, აი ამ კოსმეური ენერგიის, ღვთის მადლის, ასე ვთქვათ, ღვთის მადლი, ანუ კოსმეური ენერგია. ეს არის ერთი და იგივე. ხო, შემდეგ
რაჩი ხება აი აქ თქვენი გამოუვალი სიტუაცია რომ არ და რო ფიქრობთ როგორ გამოვიდი ამ მდგომარეობიდან აბა ვნახოთ ახლა ავიღოთ ამოვიღოთ აქედან ახლა ერთი არგანი და რისი თქმას უსურს აბა დაროს თქმას უსურს ნახოთ თქვენთვის სიტუაციიდან გამოსვლა ცოტა ფინანსურად დაზარალდებით მაგრამ ეს რას ახსენებელია იმასთან რასაც გადარჩებით ხო გესმით ცოტა ფინანსური ზარალი არის რაღაცა წარსულში გადადის ფინანსური კეთილდღეობა მაგრამ არ აუშავს თქვენი კეთილდღეობა თქვენზეა დამოკიდებული მოთმინებით ყველაფერი კარგად იქნება და თქვენი დიპლომატიური მიდგომით რაღაცა აი ძალიან ისეთი ჭკვიანური ვარიანტი უნდა ჩართოთ, იცით? მეტი პოზიტივი, მეტი სიყვარული, მეტი მხნეობა, მეტი რწმენა. რწმენა, მეტი რწმენა. რაც ხდება ჩვენ ცხოვრებაში, ყველაფერი სამყაროდან ხდება. ის ავადმყოფობა გინდათ, ის დაუშვათ უსიამოვნება თუ აი ყველაფერი რა, ყველაფერი ხდება სამყაროდან. გაკვეთილია თითოული უსიამოვნება ჩვენთვის. და თითოეული განსაცდელი ჩვენ გვაჩვენებს რომ აი შენ ეს ვერ გააკეთე სწორად და ამიტომ მე გიგზავნი აი ამ გაკვეთილ სამყარო გვეუბნება შენ არ გადადგი სწორი ნაბიჯი და ამიტომაც მოხდა ეს ხო გესმით ეს არის სამყაროს მიერი გაკვეთილი ისე სპეციალურად ზევიდან არავინ არ ჩამოვა და ესე არაგვიხსნის რომ აი შენ სწორად არ იქცევი და ასე და ასე შემდეგ შეიძლება ვიღაცა ადამიანი გამოგვიგზავნოს სამყარომ და აი კონკრეტული ადამიანის ენით გითხრას ეს. ან ტარო საშუალებით, ან ტელევიზიის საშუალებით, რაღაცა ინფორმაციის საშუალებით გესმით, რასაც მოისმენთ. სხვადასხვა, ამიტომ მიაქციეთ ყურადღება მინიშნებებს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. შემდეგ, აი ნახეთ, ამოვიდა მესამე არგანი. აქ ჩანხარ თქვენ პირადი საკითხები მართალია არ არის მოწესრიგებული თქვენთან. და ფინანსური მდგომარეობაც გაჩერებულია, ნახეთ. და ცოტა არ იყოს მოწყენილი ხართ, უიმედოთ ხართ, მაგრამ აი ეს ზუსტად აი ეს უიმედობა ის რომ თქვენ ხართ რწმენაში არ იმყოფებით, თორე თქვენ რომ იყოთ რწმენაში, უიმედობა არ გექნებოდათ. აბა ნახოთ. ნახოთ შევხედოთ აბა ადამიანი რომელიც რწმენაში არ არის ნახოთ გადარჩენა კი ბატონო ნახეთ აი ამოვიდა ეს აშკარად ავანტყოფობის თემა ნახეთ აქ ჩანს გამოჯამრთელება გაჯანსაღება ყველაფერი კარგად იქნება რაღაცა დრო არის საჭირო რეაბილიტაცია რეანიმაცია ასე ვთქვათ აღდგენა აღდგენა გასუფთავება თქვენი სივრცის ყველაზე კარგად სივრცე, ბიოველი, ენერგოინფორმაციული ველი სუფთავდება განსაცდელით, ავადმყოფობით. თუ თქვენ დღეს ავადხართ, ესე იგი თქვენი ენერგოინფორმაციული ველი საჭიროებს მნიშვნელოვან გასუფთავებას. არ შეგეშინდეთ ამ განსაცდელის, მიიღეთ როგორც სამყაროს მიერი კანონზომიერება. არ შეგეშინდეთ. აი აქ დგას თქვენი სურვილის მიღწევა და ალბათ თქვენი სურვილი არის ის რომ გამოჯამრთელდეთ ხა ამის მიხედვით სხვა არაფერი არ არის ეს არის ჯამრთელობის არკანი უფრო ჯამრთელობის და სივრცის გასუფთავების და მოდით კიდევ ერთ სამარგანს ამოვიღებ როგორ ხედავთ თქვენ აი მაგათად ერთ წელიწადში როგორ ხედავთ თქვენ ერთ წელიწადში ანუ მომავალ წელს. ერთი ორი და სამი. ხო, გამოვატრიალოთ. გამოვატრიალოთ. წყალქვეშა დინებები გამოჩნდა. თარული გრძნობები თქვენი, თქვენი გრძნობები, ასე ვთქვათ, აუსრულებელი გრძნობები, აგრეთვე ორგულობას გაიგებს თქვენს თქვენი პარტნიორიდან, ეს ცოტა არ იყოს დაგანერვიულებთ, ამას ვამობ მე, ну, სადღაც ერთი წლის განმავლობაში.
კი ბატონო, ნერვიულობა და ემოციები ჩანს აი ამ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ ეს ყველაფერი გაივლის და თქვენ ამას მიხვდებით, რომ ძალიან ტკუილად ნერვიულობთ და ნერვიულობდით. Და ბოლოს ვნახოთ განთავისუფლებული თქვენ ყველანაირი აი ამ სანერვიულოსაგან ვნახოთ და როგორ ხედავთ, ამასაც ავიღებ ბარი ამებს და სულ ცალკე ამოვიღებ კარტებს. ესე იგი, ჩვენ გვაინტერესებს, რომ თქვენი სული დამშვიდდეს, დაწყნარდეს. ბოლოს მონახოთ თქვენი ადგილი, ნახოთ თქვენი ადგილი. ვნახოთ თქვენი ადგილი, რომ მონახოთ და დამშვიდდეთ. წყალქვეშა დინებები. აჰა. სამყარო გირჩევთ, რომ საერთოდ სიმშვიდე შეინარჩუნოთ და ყოველგვარი ღელვისგან და ნერვიულობისგან თავი შეიკავოთ. ეს უმეტესად ეხება ემოციებს, გრძნობებს. გრძნობებს. წყალქვეშა დინებები ამოვიდა აქ. თქვენი მომავალი ჩანს მშვენიერი, კარგი, ფინანსური სიძლიერე. დაბა ვნახოთ კიდევ ამასთან დაკავშირებით. ო, რა მაგარია. როგორც იმპერატორი, ისე ამოდიხართ. მე მგონი ეს უფრო კაცებს ეხებათ. როგორც იმპერატორი, აი ძლიერი, რა ძლიერი პიროვნება ამოდიხართ. ადამიანი, რომელიც ყველაფერს აი ამას გადალახავს, იცით, რაღაცა წინააღმდეგობებს ძალიან თავისუფლად და მისთვის არაფერი არ არის გადაულახავი. რაღა თქმა უნდა, აი ამას ველოდებოდი თითქოს. აი ნახეთ მომავლიდან, აი ესე იყო, აი ესე იყო. მომავლიდან მოდის დიდი სიხარული, დიდი კმაყოფილება, ესე მოდის და მოგიახლოვდებათ. მაგრამ ეს არის აქ. მაგრამ თქვენს გზაზეა. თქვენს გზაზე. თქვენს ბედის ხაზზე. ესე წამოვა, წამოვა და მოგიახლოვდებათ. აი ესე. მე მგონი ხედავთ, რომ ზეიმია, ხო? სულიერი ზეიმი. ადამიანი, რომელიც ხარობს, მაგრამ ამ ადამიანთან ერთად კიდევ სხვებიც არიან, ალბათ ოჯახის წევრები, სავარაუდოდ. მოკლედ სამიანი ციფრი, ეს არის ღვთიური ციფრი, სამი ადამიანი, სამება. ბარაკა, ხვავი, ნუ რა ვიცი, ყველაფერი მოიაზრება ამ არგანში. გამარჯვება, გამარჯვება. აი ესე, მომავლიდან. მართალია, რაღაცა გზა გაქვთ თქვენ გასავლელი, ცოტა არ იყოს სანერვიულო. ეს შეიძლება ეხებოდეს სამსახურს, ფინანსებს, ჯანმრთელობას და ასე შემდეგ, მაგრამ თქვენ ჩანხართ აი ესე გაძლიერებული. საერთოდ იმპერატორი ქალის შემთხვევაშიც და მამაკაცის შემთხვევაშიც იკითხება როგორც ძალა, სიძლიერე, დაძლევა რაღაცა პრობლემების. და ორივე ერთად კი ეს არის ძალიან კარგი ინფორმაცია. თქვენ დაძლევთ აი იმ ძირითად პრობლემას, რა პრობლემაშიც იმყოფებით ეხლა და რა პრობლემაც შეიძლება წარმოიშვას აი ნუ აი ამ ბედისწერის ხაზზე ახლო მომავალში და მოდის თქვენგან აი ეს კმაყოფილება. აი ესე შემოგარგება. ესეთი ინფორმაცია მოდის მომავლიდან თქვენთვის, თქვენთვის გაიშალა წრიული ტარო. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვება ტაროს კარტის გაშლა, შეგიძლია დამირეკო, დამიმესიჯოთ 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენი კნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. და სანთელიც ჩაიწვა.
შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.